ლოკაცია უცვლელია. ლეგენდარული შემსრულებლების სახელები კი შეიცვალა. 2020 სეზონი საქართველოში ყველაზე დიდ საკონცერტო სივრცე ბლექსი არენაზე სულ მალე გაიხსნება. უკვე გვაქვს პატივი გითხრათ, რომ 18 ივლისს ბლექსი არენას ნაილ როჯერსი ეწვევა. დისკოს და ფანკის სტილის მიმდევარი, რომლის მიერ შექმნილმა კომპოზიციებმა პოპ მუსიკის მომავლის განსაზღვრაში უდიდესი როლი ითამაშეს. ქართველი მელომანების წინაშე იმ ცნობილ კომპოზიციებში ასრულებს, რომლებიც 70-იანი წლებიდან დღემდე შეუქმნია. 2018 წელს გამოსული ჯგუფის ბოლო ალბომი It's About Time Lady Gaga-სთან, Elton John-თან და Craig David-თან კოლაბორაციებს მოიცავს. ყველა ის სიმღერა დაწყებული 70-იანი წლებიდან, რომელიც მან შიკთან ერთად შეასრულა, იქნება წარმოდგენილი და ასევე ყველა ის სიმღერა, რომელიც პროდიუსერის ნაილ როჯერსი თავად გახლავთ, მაგალითად როგორც არის თქვა სიტყვაზე დაიანა როსის I'm Coming Out და Daft Punk-ის Get Lucky. ერთგვარი ისტორიული მიმოხილვა იქნება სიმღერებისა ამ პროგრამის ნაწილში, დაწყებული 70-იანებიდან დამთავრებული 2010-იანი წლებით. დევიდ ბოუს, დაიანა როსის, მადონასა და გლობალური მუსიკალური სივრცის სხვა ლეგენდებთან თანამშრომლობის ფარგლებში ნაილ როჯერს და მის მიერ დაფუძნებული ბენდი ჩიკის შექმნილი 500 მილიონამდე ალბომი და 75 მილიონზე მეტი სინგლია გაყიდული, რაც ძალიან კარგად აჩვენებს პოპ მუსიკის სამყაროში ამერიკელი არტისტის მნიშვნელობას. პროექტი ნაილ როჯერსი და ჩიკის დაანონსება კი განსაკუთრებით გაუხარდა პროდიუსერ სერგი გვარჯალაძეს, რომელიც ამერიკელი მუსიკოსის დიდი ის გულ შემატკივარია. ნაილი გამორჩეული მუსიკოსია, ის არ არის მხოლოდ რაღაც თავისი ჯგუფის ლიდერი და ფანტასტიკური გიტარისტი, არამედ ვფიქრობ, რომ ძალიან გავლენიანი პროდიუსერია. ნაილის გავლენა იგრძნობა როგორც ჩემი ფავორიტის, ყველა დროის ფავორიტის დევიდ ბოუის შემოქმედებაშიც, მადონას შემოქმედებაშიც და ვფიქრობ, რომ ჩვენ არაჩვეულებრივი მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიება გველის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ეს გასართობი ხასიათის სახამო გველის. 50 წლიანი ისტორიის მქონე ნაილ როჯერსი და ჩიკის კონცერტზე დასასწრები ბილეთები შეძენა 12 თებერვალს 20 საათიდან ვებგვერდზე www.bca.gz-ზე იქნება შესაძლებელი. როგორც ტატო ხარჩილავო გვპირდება, 2020 სეზონი ბლექსი არენაზე კიდევ უფრო მასშტაბური იქნება. თანამედროვეობის საუკეთესო არტისტებთან მოლაპარაკებები დასასრულს უახლოვდება. შემდეგი არტისტის ვინაობა კი სულ მალე გახდება ცნობილი. თუმცა სიხარულით ის შეგვიძლია გაცნობოთ, რომ წლევანდელი სეზონი ბლექსი არენაზე უფრო ხანგრძლივი იქნება. ივნისის თვეში გაიხსნება და 10 ოქტომბერს დაიხურება.